მოგესალმებით. Ეს არის არხი მილიტარისტი. დღევანდელ ვიდეოში გესაუბრებით მძიმე კოსმოსურ რაკეტა მზიდზე, ჩანჯენ 5-ზე. Ჩანჯენ 5 ქართულად დიადი ლაშქრობა 5 ჩანჯენის კლასის მძიმე ჩინური რაკეტამზიდია, რომელიც ჩინეთის კოსმოსური ტექნოლოგიების გაერთიანების სარაკეტო ტექნიკის კვლევის ინსტიტუტმა შეიმუშავა. ის წარმოადგენს უნივერსალურ მრავალსაფეხურიან რაკეტას, რომელსაც ორბიტამდე 25 ტონიანი მასის მიტანა შეუძლია. გეგმის თანახმად რაკეტას ჩინეთის ორბიტული სადგურისთვის, მთვარისა და მარსის ავტომატური პლანეტაშორისი სადგურებისთვის, ასევე მძიმე გეოსტაციონალური სადგურებისთვის გამოიყენებენ. Ეს რაკეტა მზიდი პირველად 2016 წლის 3 ნოემბერს გაუშვეს. იმ დროს ის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი რაკეტა მზიდი იყო. მას მხოლოდ ამერიკული Delta Force Heavy, ევროპული Ariane 5 და რუსული Proton M უსწრებდა. ჩანჯენ 5 საფეხურების რაოდენობა 3-ია. სიგრძე 57 მეტრი, დიამეტრი 5 მეტრი. სასტარტო მასა 867 ტონა. სასარგებლო ტვირთის მასა 4500 კილოგრამი. ამაჩქარებლები: მისი რაოდენობა 4 ცალი. Სიგრძე 27.6 მეტრი, დიამეტრი 3.35 მეტრი, სამარშო ძრავა 2Y-ფასი, სიმძლავრე 2400 კილონიუტონი, მუშაობის ხანგრძლივობა 173 წამი, საწვავი ნავთობი, ჟანგავი, თხევადი ჟანგბადი, პირველი საფეხური, სიგრძე 33.2 მეტრი, დიამეტრი 5 მეტრი, სამარშო ძრავა 2Y-77, სიმძლავრე 1020 კილონიუტონი, მუშაობის ხანგრძლივობა 520 წამი, საწვავი, თხევადი, წყალბადი, ჟანგავი, თხევადი, ჟანგბადი, მეორე საფეხური. სიგრძე 11.5 მეტრი, დიამეტრი 5 მეტრი, სამარშო ძრავა 2Y-75D, სიმძლავრე 176.52 კილონიუტონი, მუშაობის ხანგრძლივობა 780 წამი, საწვავი, თხევადი, წყალბადი, ჟანგავი, თხევადი, ჟანგბადი, მესამე საფეხური. სამარშო ძრავა 2Y-75D, სიმძლავრე 13 კილონიუტონი, საწვავი, არასიმეტრიული დიმეტილ ჰიდრაზინი, ჟანგავი, დიაზოტის თეთრაოქსიდი. რაკეტა მზიდის ჩანჯენ 5-ის ექსპლუატაციის შემდეგ ჩინეთი კოსმოსური სივრცის ათვისებაში გაუსწრებს რუსეთსა და ევროკავშირს და ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ მსოფლიოში მეორე ადგილს დაიკავებს. შეძლებს თუ არა ჩინეთის შტატებისთვის გასწრებას დრო გვიჩვენებს. დღეისთვის სულ ეს იყო. Მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს მოწონება და დაკომენტარება. მომავალ შეხვედრამდე.